ბირჟების რყევა მხოლოდ ნავთობს ნამდვილად არ ეხება. ლონდონის მეტალის ბირჟაზე ერთი ტონა ნიკელის ფასმა $100,000 გადააჭარბა. 250%-იანი ზრდის ფონზე ბირჟამ ნიკელზე ვაჭრობა შეაჩერა კიდეც. რუსეთ-უკრაინის ომს უარყოფითი გავლენა ჰქონდა ამერიკულ საფონდო ბირჟებზეც. მიუხედავად იმისა, რომ თებერვალში შტატების დასაქმების სტატისტიკა მნიშვნელოვნად გადააჭარბა ეკონომისტების მოლოდინებს პოზიტივისკენ და ნავარაუდევით 400,000-ის ნაცვლად 678,000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა, საფონდო ბირჟებზე აქციების დიდი ნაწილი მაინც შემცირებულია. სად არის ნათელი წერტილი და არის თუ არა რომელიმე ინდექსი, რომელიც შედარებით მშვიდად ინვესტირების იმედს აძლევს ინვესტირების მსურველებს? ერთი რაც შესამჩნევია, საფონდო ბირჟაზე შეიარაღების უმსხვილესი მწარმოებლების აქციები გაიზარდა და ჯამში რა ხდება ბირჟებზე? ზოგადად ნიკა მაზანაშვილთან, გალტ ტაგარტის საპროკურო დეპარტამენტის უფროს ანალიტიკოსთან ვისაუბრებ. ნიკა, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისათვის. პირველ რიგში, მოდი ნავთობთან დაკავშირებით ვთქვათ უფრო მეტი, რა შეგვიძლია გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს, რა მოლოდინები არსებობს, ვთქვათ, რას უნდა ველოდოთ და რამდენად შეიძლება მადუროსთან მოლაპარაკებებმა შედარებით დაამშვიდოს ბაზარი? ნავთობის ფასი ბოლო პერიოდში ძალიან ვოლატილური არის. რაც შეეხება, პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ ალბათ ბოლოს რა ინფორმაციაც მივიღეთ, ის რომ ამერიკამ აგრძელა რუსული ნავთობის შემოტანა. ეს ინფორმაცია სიახლე არ იყო ინვესტორებისთვის, რადგანაც ამაზე საუბარი უკვე წინა კვირაში დაიწყო. შესაბამისად, გამოცხადებამდეც კი ნავთობის ფასი, ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი $120-მდე იყო გაზრდილი. თუმცა ვხედავთ, ახსენეთ კიდევაც წერან, რომ დღეს ფასი საკმაოდ აცემული არის, დაახლოებით $15 არის შემცირებული, $100-ზეც კი იყო ჩამოსული. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ამ პერიოდში საკმაოდ რთული არის იმისი განსაზღვრა, თუ რამდენად შეიზღუდება მიწოდება ამ მიმდინარე კონფლიქტის გამო, რამდენად გაიზრდება მოთხოვნა შემდეგი თვეების განმავლობაში და ამის გამო ხედავთ ზუსტად ასეთ დიდ ნახტომებს, როდესაც ნავთობის ფასი ერთ დღეში შეიძლება 10-15%-ით გაიზარდოს ან შემცირდეს. რაც შეეხება ამ მოლოდინებს, ნამდვილად არის მოლოდინები, რომ საფულამდე შესაძლოა ნავთობის ფასი კიდევ უფრო გაიზარდოს. მართლაც აქვთ ნახსენები რამდენიმე დიდი საინვესტიციო ბანკის და ფინანსური ინსტიტუტის ანალიტიკოსებს, რომ შესაძლოა $200-მდეც კი გაიზარდოს ერთი ბარელი ნავთობის ფასი. თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ასეთი დიდი ფასის და დიდი ალბათობით გამოიწვევს რეცესიას ძალიან ბევრი წამყვანი ქვეყნისთვის, რაც თავისთავად იქნება უკვე ის ძალა, რომელიც ნავთობის ფასის ქვევით ჩამოვარდებს. ერთ-ერთი საინტერესო სტატისტიკით შეიძლება, რომ ნავთობის ფასი საფულამდე ბევრად გაიზარდოს, თუმცა წლის ბოლოს დაუბრუნდეს ბევრად უფრო დაბალ ნიშნულს. ნახსენები იყო, რომ წლის ბოლოსთვის შეიძლება $50-ზეც ჩამოვიდეს, მას შემდეგ რაც $200-ზე ავა ნავთობის ფასი. ხო, გაჩნია მოხმარება და ვთქვათ ათვისება რა ტემპის იქნება. ასევე ვახსენეთ სხვა ნებისმიერი ვთქვათ კომპანიის აქციების ფასი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა უშუალოდ არ ეხებოდა ეს პროცესი, მაინც აჩვენებს გარკვეულ სიფრთხილეს და ხშირ შემთხვევაში ინვესტორების მხრიდან დამოკიდებულება მათ ფასს ამცირებს. მოდი ამერიკულ ბაზარზე ვისაუბროთ უფრო დეტალურად. თუ შეგვიძლია რომელიმე მიმართულება გამოვყოთ, რომელიც ინარჩუნებს პოზიციებს რუსეთ-უკრაინის ომის პარალელურად და იმ სანქციების ანონსის პარალელურად, რასაც ჯო ბაიდენისგან ვისმენთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს ბრიფინგები ხშირ შემთხვევაში პირდაპირ ეთერში თვალის მიდევნებისას აჩვენებს ზუსტად იმ ახმას, რაც მოყვება შტატების პირველი პირის განცხადებას. დიახ, ამერიკული ბირჟებიც მთლიანობაში ძალიან ვოლატილური არის. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ხედავდით, რომ მთლიანობაში ინდექსები ეცემოდა, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ გუშინდელმა შედეგებმა აჩვენა ის, რომ ინდექსები ზედმეტად დაცემული არის. გუშინ ინდექსებმა ძალიან კარგი ზრდა დააფიქსირეს. მაგალითად, Dow Jones-ის ინდექსი დაახლოებით 2%-ით გაიზარდა, S&P 500-ის ინდექსი დაახლოებით 2.6%-ით, Nasdaq-ის ინდექსი კი თითქმის 4%-ით იყო გაზრდილი. ეს მიგვითითებს იმაზე, რომ ინვესტორები უკვე ნელ-ნელა ხვდებიან, რომ თითქმის ძალიან დაცემული არის აქციები და ცდილობენ უკვე ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, მოახდინონ დიპ ბაინგი, როგორც ქვია. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ განსაკუთრებით რამდენიმე სექტორი აჩვენებს კარგ შედეგებს. პირველ რიგში აუცილებლად უნდა შევეხოთ სუფთა ენერგიის წყაროების და ალტერნატიული ენერგიის წყაროების სექტორს, იმიტომ რომ თელ მსოფლიოში უკვე აქტუალურად მიდის
ის პროცესები, რომ უნდა მოხდეს ნავთობისგან და რუსული გაზისგან დივერსიფიკაცია დასავლეთის ქვეყნების შესაბამისად, ეს სექტორი და ამ სექტორის ETF-ები, მაგალითად როგორც არის iShares Clean Energy ETF-ი, საკმაოდ გაზრდილი არის ბოლო პერიოდში. ასევე ხედავთ, რომ ინვესტორების ინტერესის სფეროში ხდება კიბერუსაფრთხოების აქციებიც, მაგალითად ერთ-ერთ კომპანიას ამ სფეროდან CrowdStrike-ის გუშინ ჰქონდა კვარტალური შედეგები და ბირჟის დახურვის შემდეგ გუშინ 8%-ით გაიზარდა და ბირჟის დახურვის შემდეგ კიდე დაახლოებით 13%-ით იყო გაზრდილი. ამიტომ კიბერუსაფრთხოებაც საკმაოდ აქტუალური თემა არის. და ნუ მთლიანობაში ალბათ თავდაცვის სექტორის აქციებიც ძალიან საინტერესო იქნება ინვესტორებისთვის ამ მიმდინარე პროცესების განმავლობაში. ან შეიძლება ითქვას, რომ ინტერესი რიგ შემთხვევაში ნარჩუნდება. ერთი რაც ვიდრე დაგამშვიდობები აუცილებლად უნდა კითხოთ, ეს არის ბუნებრივი აირის ფასი უკვე ევროპის ბაზარზე, რომელიც ასევე მნიშვნელოვან ზრდას აჩვენებდა იმავე მიზეზებით, რაც უკავშირდება თუნდაც ნავთობთან დაკავშირებულ საკითხებს, რომ ერთ-ერთი მთავარი მიმწოდებელი კონტინენტური ევროპისათვის რუსეთი არის და ის თავადაც ზრდის და მეორეს ბირჟაც აჩვენებს ფასის მატებას. ბოლო დღეების განმავლობაში რას ამბობთ ბუნებრივ აირზე ბირჟა? It's true as ბუნებრივი, ისევე როგორც ნავთობის შემთხვევაში, ბუნებრივი აირის შემთხვევაში საკმაოდ დიდი რყევები აქვს ფას დღეების ჭრილშიც კი, ანუ მთლიანად დამოკიდებული არის ინვესტორების სენტიმენტებსა და გავრცელებული ინფორმაციაზე. პირველ რიგში ალბათ ისიც უნდა ვახსენოთ, რომ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში გავრცელდა ინფორმაცია, როდესაც რუსეთი თავადემოკრებოდა უკვე დასავლეთის ქვეყნებს, რომ თუ გავრცელდებოდა მსგავსი სანქციები, შეიძლება მათაც შეუწყვიტონ გაზის მიწოდება. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ფასე აისახა. თუმცა აქ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ძალიან ვოლატილური არის როგორც ნავთობის, ასევე გაზის ფასი და რთული არის მოკლევადაში რაიმე პროგნოზის გაკეთება, იმიტომ რომ მთლიანად დამოკიდებული არის იმ ახალ ამბებზე, რომელსაც ყოველდღურად ვიღებთ. თუნდაც დღეს ევროკავშირის ქვეყნების შეხვედრა არის და საინტერესო იქნება, რას განიხილავენ, რა ინფორმაცია გავრცელდება, რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ თუნდაც რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის შესახებ და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ყოველდღურად გავლენას მოახდენს როგორც გაზის, ასევე ნავთობის ფასებს. ხო, ნამდვილად ეს ის შემთხვევაა, როდესაც პროგნოზები არ არის დამოკიდებული ამ კომპანიების უშუალო შედეგებზე. ცხადია, მივოდევნებთ თვალს ამ ყველაფერს და ტრადიციულად სამშაბათს ნიკასთან ერთად შევაჯამებთ გასული ერთი კვირის პროცესებს. ნიკა მაზანაშვილი, გალტ ტაგარტის საბროკერო დეპარტამენტის უფროსი ანალიტიკოსი საუბრობდა საქმე ინტელექტის ეთერში. მადლობა მასჩარტისთვის.